Volontarobis Homa Uriatasatel, Sakatos Premier Ministry, Gasuzel Sajamex, Ministry of Mauritas Tertmetis, Gagmez, the Cisaubres, Premier's Gans had a bit of Dotsels, Economic Reserve, this much on a blue sheet, Sampani, who exported Romans, that could 20% it geyser, the Cargatimushawa Sabanko sector mats, Tarobis Homa, Sotakis in Dasuda. The Sopo Hanashuli Saubros, and Tarobis Tom is the Telepisopogismet. Oriatasatis, Ormuzdamets from Taurobis, Hudomas, the Premier Minister Mazirita, the accent, Dikaka, Imgamots of the Romlis, Sinashes dress, Sakatos, Helisuplebat, Gasnika Gilauri's Garmer, David Hametab, the Air 13 Tower, Saki Trirazets, Concretely Nabijabia, Gadasad Melisaris, Implatia, Romelis Gamots, Aulias, Artasharisu, Pazrev, the Mim Dinare, Molenevit, Nika Gilauri's Garmer, David Sakatos, Helisuplebam, Colopedum, the Gaketo, Simistus from Sartasharisu, Pazrev, the Mim Dinare, Molenevit Gamots, Aulis, Nehi, Katzen, Maximal Rad, Naklebi, Os, Sakat. Მოსახლეობას დღევანდელ მთავრობის ხდომაზე პრემიერ მინისტრმა ასევე შეაჯამა 2010 წლის შედეგები ნიკა გილაურის განმარტებით. Იყო საკითხები, სადაც მიღწეული შედეგებით მთავრობა კმაყოფილია, მან ასეთ საკითხებად დაასახელა მთლიანში და პროდუქტი, ექსპორტი, საბანკო სექტორი, ასევე ტურიზმის მიმართულებით განხორციელებული ნაბიჯები, თუმცა პრემიერ მინისტრმა ასევე ისაუბრა იმ საკითხებზე, სადაც მოლოდინი გაცილებით უფრო დიდი იყო, თუმცა შედეგებმა მოლოდინი ვერ გაამართლა, ასეთ მიმართულებებმა დღეს ნიკა გილაურმა დაასახელა კერძო უცხოური ინვესტიციები, რომელმაც 2010 წლის სამი კვარტლის მონაცემებით შეადგინა 450 მილიონი დოლარი და ასევე ინფლაცია, რომლის მაჩვენებელი ამ დროისთვის 10.5%-ია. ერთ-ერთი ბოლო მთავრობის ხდომაა 2010 წელსი ჩვენი. Შეგვიძლია უკვე დავიწყოთ გარკვეული შედეგებზე ლაპარაკი და შეჯამება 2010 წლის. ძირითადი მაჩვენებლები არის ძალიან კარგი, ძალიან პოზიტიური, ბევრად უფრო მაღალი ეკონომიკური აქტივობა ვიდრე ველოდებოდი, თუმცა არის ერთი-ორი პარამეტრი, ერთი-ორი მაჩვენებელი, სადაც მე თვითონ ვისურვებდი, რომ უკეთესი მაჩვენებელი და უკეთესი პარამეტრი ქონოდა. Რა იყო ეკონომიკური ზრდის მთავარი, ასე ვთქვათ, წამყვანი და მამოძრავებელი? Ეს იყო რამოდენიმე მიმართულება. Ერთი იყო ექსპორტი. Export the geyser da 35% and 2010 წლის მაჩვენებლით ეს არის საკმაოდ კარგი ზრდა. Ეს იყო საბანკო სექტორი, დეპოზიტები და ასევე საკრედიტო პორტფელი არის რეკორდულად მაღალი, რაც კი ოდესმე ქონია საქართველოს საბანკო სექტორს. Რა არის ცუდი მაჩვენებელი, რას ვისურვებდი, რომ უკეთესი იყოს? Ეს ნამდვილად არის კერძო პირდაპირი ინვესტიციები, ეწოდებული FDI, რაც სამი კვარტლის მონაცემით არის დაახლოებით 450 მილიონი დოლარი, რაც არ არის დიდი ციფრი და უსურვებდი ნამდვილად უფრო მეტი ყოფილიყო. Მეოთხე კვარტლას ველოდებით, რომ უკეთესი იქნება. Მეორე პარამეტრი, რაც ასევე სასურველი როკეთესი ყოფილიყო, ეს არის ინფლაცია. ინფლაციის მაჩვენებელი ჯერჯერობით არის 10.5%-ზე, დაახლოებით ესეთივე იქნება წლის 2010 წლის საბოლოო შედეგი. Რა თქმა უნდა, ეს აისახება ცუდად მოსახლეობაზე, განსაკუთრებით იმ პირობებში, რომ გაიზარდა საკვები პროდუქტების ფასები, გაიზარდა პირველადი მოხმარების საგრების ფასები და რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად უარყოფითი შედეგია წლევანდელი წლის და ვისურვებდი, რომ ეს უფრო დაბალი ყოფილიყო. 2010 წლის შედეგები შეაფასეს მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებმაც. გიორგი ბარამიძის განმარტებით 2010 წლის ერთ-ერთი მთავარი მიღწევა იყო ნატოსთან ინტეგრაციის პროცესში გადადგმული ნაბიჯები და ის შეფასებები, რომელიც ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა მისცა საქართველოს იმ რეფორმების გამო, რომელიც ქვეყანაში ტარდებოდა, და მეორე მიმართულება სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში გატარებული რეფორმები, რომლის ფარგლებშიც ევროკავშირთან კონკრეტული ხელშეკრულებების გაფორმება დაიწყო. ასევე 2010 წლის შეჯამება მოახდინა დღეს კულტურის მინისტრმა ნიკა რურუას განმარტებით. თითქმის ყველა მიმართულებაში იყო სერიოზული გარღვევა, თუმცა მისივე განმარტებით ჯერ კიდევ არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები სხვადასხვა მიმართულებით გადასადგმელი. რაც შეეხება სოფლის მეურნეობის სფეროს, სოფლის მეურნეობის მინისტრის განმარტებით 2010 წელს მნიშვნელოვანი პროგრამა იყო ხორბლის პროგრამა, რომელიც ორ წელიწადში დასრულდება და კონკრეტულ შედეგს გამოიღებს, და 2012 წელს უკვე მოთხოვნის 35% ადგილობრივი ნაწარმით უნდა იყოს დაკმაყოფილებული, რაც შეეხება 2011 წელს სოფლის მეურნეობის სამინისტროს უკვე მომავალი წლისთვისაც გეგმები განსაზღვრული აქვს. შიდა წარმოებაში სხვა გარკვეული პრობლემები, რომლებიც არის ის თქვათ ეტაპობრივად გადასალახი, და ჩვენ ამ მიზნით მომავალი წლიდან ვახორციელებთ ისეთ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან პროექტს და პროგრამას, შესაბამისად საქართველოს მოსახლეობის, იმ მოსახლეობის, რომელიც სოფლის მეურნეობის სექტორში დასაქმებული, დიდ ნაწილს ექნება საშუალება, რომ სხვადასხვა ფორმით მიიღოს სხვადასხვა სახის დახმარება იმისთვის, რომ აწარმოოს პრომეთი პროდუქცია. ჩვენ ვახორციელებთ შიდა კოორდინაციას იმ რეფორმებისა, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. Თვალსაზრისით არის კონკრეტული ორი მიმართულება. ეს არის რეფორმები, რომელიც ჩამოყალიბებულია ნატოს
წლიურ ნაციონალურ გეგმაში და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია რომ უკვე მეორედ ამ წელიწადს ნატომ ჩვენს ქვეყანაში განხორციელებული რეფორმები შეაფასა დადებითად. ჩვენ გვაქვს წელს კიდევ ერთი ევროკავშირიდან დადებითი შეფასება, რაც ასევე პოლიტიკურ თვალსაზრისით გამოიხატა იმ ხარდაჭერაში, რომელიც მიიღო საქართველოს ევროკავშირის მხრიდან. გარღვევა იყო ყველა მიმართულებით, იყო თეატრის, კინოს, ლიტერატურის, სახელოვნებო განათლების სფეროში ჩატარებული რეფორმების და აი ამ ჩამოთვლილი დარგების ასეთი გარღვევები, რომელიც მე მიმაჩნია საფუძვლად შემდგომი რეფორმებისა. მიმდინარე წლის ზოგადი შეჯამება უკვე გააკეთეს მინისტრებმა, თუმცა პრემიერ-მინისტრმა მინისტრთა კაბინეტის წევრებს დაავალა, რომ უფრო დეტალური ანგარიში მოამზადონ და უახლოეს მომავალში წარუდგინონ მოსახლეობას. თვითონ ნიკა გილაურიც გეგმავს უახლოეს მომავალში შეხვდეს ჟურნალისტებს და მასმედიას 2010 წლის შედეგებთან დაკავშირებით უფრო დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდოს. რაც შეეხება მთავრობის ხდომას, მთავრობის ხდომა უკვე დასრულებულია, მინისტრთა კაბინეტმა დღეს 59 მთავრობის ხდომაზე 78 საკითხზე იმსჯელა.